აი ეს მაიმუნი მეპროცენტე რო ამბობს, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არისო ანაკლიის პორტი აშენდესო ამერიკული ინვესტიციებით. თითქოს და რა შუაშია, ხო? აი რატომ მოიტანე? აი მაგიტომაც უნდა ეს გამყიდველი, ეს მოღალატე, რომ სტრატეგიული ინტერესები რაც ჩვენს ტერიტორიაზე არის, მათ კონტროლ ქვეშ იყოს. თუ ანაკლიის პორტს ამერიკელები ააშენებენ, ჩინეთი არ გაატარებს ამერიკელების მიერ კონტროლირებად პორტში თავის ტვირთებს. ესე იგი საქართველოს ინტერესი ზიანდება ამაში, იმიტომ რომ ჩვენ გვაწყობს, რომ ჩვენს პორტებში ჩინურმა პროდუქციამ იაროს და ევროპის ბაზარზე შევიდეს. სინამდვილეში ეს ყველაფერი გეოპოლიტიკაა ხალხო, მაგრამ ეს ხალხი, ეს უპრინციპო, ეს გამყიდველი ხალხი ფულს იმაში იღებს, რომ ჩვენი ქვეყნის ინტერესებს ყიდიან და ახურდავებენ. არ უნდათ, რომ საქართველოს ტერიტორიაზე უმძლავრესმა, უდიდესმა ჩინურმა სავაჭრო მაგისტრალმა გაიაროს, ჩვენს ქვეყანას ეგ ჭირდება, იმიტომ რომ ფული დაგვრჩება ქართველებს და ბევრი რაღაცა დაგვრჩება კიდევ.